ეს ევროპული ფასეულობები, რომელი ევროპული ფასეულობები? მე ვარ ევროპული ფასეულობა, იმიტომ რომ დავუთმობ აი ესეთ ქალბატონს, რომელიც ახლა გადაჭრის კადრს ადგილს ავტობუსში. მე ვარ ევროპული ფასეულობა. ის არ არის, იმიტომ რომ ის ისე გადაჭრის კადრს, რომ ბოდიშს არ მომიხდის, იმიტომ რომ ევროპელია და მისთვის შეიძლება. მე ვარ ევროპული ფასეულობა, იმიტომ რომ მე არ მინდა ომი. და ვიღაცებს, ვინც მართავენ ბრიუსელიდან პროცესებს, უნდათ, იმიტომ რომ სულ არ აინტერესებთ და პოტენციალიც იგრძნობა. მე იმიტომ მინდა, როგორც აი თუნდაც ტელევიზიის მესვეურმა გითხრათ, რომ ყველაფერი არის კარგი პიარი და აი ხო დაგანახეთ, რომ რეალურად ეს კანის დარბაზიც არის პიარი და შენ სადაც გაქვს ქვეყანა და რომელსაც პირჯვარი ინახავს, ღმერთი ინახავს, რომელიც არის სადაც არის ყველაფერი იმისთვის, რომ შენ იმ დალოცვილ მიწაზე, აი ესეთ 40 გრადუსში კი არა, დღეს პატარა მწვანე კუნძულ საქართველოში სილამაზეების შექმნა, აი მოდი რა, ჩვენ ვართ ევროპელები, ჩვენ გვაქვს კულტურა, 8000 წლოვანი ღვინო გვაქვს და არა ის, რაც ვთქვათ აქ არის. აქ რაც არის, ისიც კაია, 200 წლიანი, 300 წლიანი, ჩვენ სხვა კულტურის მატარებლები ვართ და კიდევ კარგი ის ბავშვი აღარ არის მოკლედ იმ წითელ ხალიჩაზე, მაგრამ ადის მორიგი სხვა ბავშვი და ბარემ დაიხრჩოთ შვილო და მე წავედი სიგრილეში.